ვიც რუსეთიდან საქართველოსში შემოვიდნენ. მოკლე ტექსტური შეტყობინება რუსეთში მოქმედი კავშირგაბმულობის კომპანიის მეგაფონისგან გაიგზავნა. კონტაქტის ინფორმაციის საფუძველზე საკითხზე მარეგულირებელი კომისია უკვე მუშაობს. მირიან გორგოძე აგრძელებს თემას. იმ შემთხვევაში თუ კი რუსეთიდან საქართველოსში ჩამოსვლას გადაწყვეტთ და ამავე დროს ხართ მეგაფონის აბონენტი, მას შემდეგ რაც უკვე საქართველოს ტერიტორიაზე მოხვდებით, ამ კომპანიიდან შემდეგი სახის გზავნილს მიიღებთ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამხრეთ ოსეთში. მეგაფონი ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებულ საზღვრებს აფართოვებს. კავკასიოლოგ ლევან კვახაძის შეფასებით ეს დეტალი რუსეთის ერთიანი გეგმის ნაწილია. გეგმის მიზანი კი საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაა. ეს არის რა თქმა უნდა რუსეთის ერთიანი გეგმის ნაწილი, რომ მოახდინოს ამ ოკუპირებული ტერიტორიების ოკუპაციის ლეგიტიმაცია და უკვე ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ახალი რეალობის გათვალისწინებით ელაპარაკოს თბილისს. SMS გზავნილის რაობას შესაბამისი უწყება უკვე სწავლობს. მარეგულირებელი კომისიის მონიტორინგის ჯგუფი აეროპორტის ტერიტორიაზე ფაქტების დასადგენად ტესტსაც ჩაატარებს. ეს ინფორმაცია კომისიამ ტელეკომპანია მაესტროსგან მიიღო. მონიტორინგის ჯგუფი აღნიშნულ საკითხს შეისწავლის. ყველა მობილურ ოპერატორთან გაიბლის კომისია აღნიშნულ საკითხს. მეგაფონი რუსეთის ფედერაციაში რეგისტრირებული ფიჭური კავშირგაბმულობის კომპანია, რომელზეც მარეგულირებელმა კომისიამ უკანონო საკომუნიკაციო საქმიანობის გამო არაერთხელ გასცა სანქცია. ბოლოს კომპანია 1 მილიონი ლარით დაჯარიმდა. 2008 წელს რუსული ინტერვენციის დროს მეგაფონმა საკუთარი გავრცელების არეალი გააფართოვა და კონფლიქტის ზონას გასცდა. კომისიამ არაერთი სანქცია გამოიტანა ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესაბამისი ლიცენზიის და ნებართვის გარეშე საქმიანობასთან დაკავშირებით. კონკრეტულად მეგაფონი არაერთხელ დაჯარიმდა, მათ შორის ბოლო სანქცია შეადგენდა 1 მილიონ ლარს. სანქციები გაცემულია, თუმცა რთულია ამ სანქციების აღსრულების მექანიზმების პოვნა. მარეგულირებელმა კომისიამ მოკლების დოკუმენტაცია შემდგომი რეაგირებისთვის პროკურატურას გადაუგზავნა, თუმცა პროკურატურაში ამ საკითხზე დუმილს ამჯობინებენ. ბუნებრივია საკითხში გარკვევას თავად მეგაფონის საშუალებითაც ვეცადეთ და კომპანიას ოფიციალური წერილით მივმართეთ, თუმცა კავშირგაბმულობის უზარმაზარ კომპანიასთან მათივე სურვილით დღეს ჩვენი კავშირი ვეღარ დამყარდა. დღეისათვის მეგაფონი საქართველოს ტერიტორიაზე არ ოპერირებს, თუმცა მისი შვილობილი კომპანიები აქვაფონ, GSM და ოსტელკომი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მუშაობენ. 30 ივლისს შავი ზღვის არენაზე კრისტინა აგილერა იმღერებს. 6 გრემის მფლობელი კავკასიის რეგიონში პირველად ჩამოდის და მსმენელს დაუვიწყარ სანახაობას.